ეს არის ჩვენი ახალი პროდუქტი არის სიმფონია. ეს არის single malt-ი. ანუ ეს ნიშნავს, რომ არის მხოლოდ ერთი ალაოს სპირტი არის. აქ არ არის სხვა მარსული, არის მხოლოდ ალაო. ეს არის თითქმის 5 წლის დაძველებით არის და ანუ სხვა კატეგორიაში გადის ეს. ეს არის blended ვისკიები, ეს არის single malt-ი. ამანაც ვერცხლის მედალი მოიგო ეხლა ლონდონში იგივე ფესტივალზე. აი ეს არის მაგის ჯილდო და ის არის უკვე ტრიოს ჯილდო. ანუ მე რა მინდა ვთქვა, რომ ეს ლონდონში მოგება ძალიან ისეთი მაგარი ყოჩაღი ტიპი უნდა იყო, იმიტომ რომ იქ იმდენი ვისკიები მით უმეტეს შოტლანდია და ირლანდია ყურის ძირში. ამის გასინჯვა თუ შეიძლება, რა თქმა უნდა. მაინტერესებს ძალიან რიგი მოა. ეს მონაწილეობას იღებდა 12 წლამდე ვისკიებში, blended ვისკიებში, მაგ კატეგორიაში მოიგო ოქროს მედალი. ამან შესაბამისად 12 წლამდე single malt-ებში მიიღო ვერცხლის მედალი. ხო, ბატონო ზვიად, გააფორმოთ ჩვენი საღამო მუსიკალურად. მადლობა. ჯიმ შერი რომელმაც.